var Aleksandr Can, hava tormedi dur. Zavlup meyksu sacarı skolaş. Çemiz aparı dizgit meyanı bağım, musika, simgera, tkilamı röpze sriyadi, da skateboard. Ablo prevas lağetis musikalurşi, da vukrav piyani. Musikalurşi var mesame klaşi da, çem piyaninos masavlebeliya, Milena Civac. Milena masavlebeliya, aris sakma uç. Tbili, tak etit. Çem bizani ese kargat da vukra, rokor tukrav ses. Çem isakvaneli kompozitoriya Mozart. Maksavus pirvel tkhe, rodesat musikalurşi miyved. Ძალიან მეშინოდა და ნერვიულობ. პიანინოზე ჩემი აზრით რთული არაფერი არ არის, თუ მოინდომე და თუ გიყვარს. შედარებით ნელია ახალი ნაწარმოების გარჩევა და დაზეპირება. უკვე მქონდა 5 კონცერტი. ყველაზე მეტად დამახსოვრდა პირველი კონცერტი, რადგანაც ნერვიულობდი და ყველაზე კარგად დავუკარ. Მე რომ ახლა ცნობილი პიანისტი ვიყო, ჩემ სოლო კონცერტს ვისურვებდი პრაღაში. ჩემი გეგმა დაამთავრო 6 წლედი და მიყვარდეს პიანინოზე დაკვრა მთელი ცხოვრება. ახლა ჩემიც სწავლობ ტუჩის გარმონზე დაკვრას. გასტროლზე რომ ვიყავი ბორჯომში, მათ დროს ვიყედი. ასევე მიყვარს სიმღერა და დავდივარ რევას ლაღიძის მუსიკალური გუნდში. მაქვს პირველი ხმა და მხერით ქართულ და უცხოურ სიმღერებში. ჩემი საყვარელი სიმღერა ავე მარი. Kartul simgarebidan miqvars herio biçebo herio herio biçebo he biçebo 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 he kveqnat ramdenis varis ramdeni lordits varis magramak main varis gunchits mkonda konsertebi თან საკმაოდ ბევრი. ყველაზე მეტად დამახსოვრდა, როდესაც სენაკის ფესტივალზე ვიმღერეთ და ასევე ბორჯომშიც. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი იყო და მეშინოდა. მაგრამ მაინც კარგად ვიმღერეთ. ბათუმში იყო, თბილისიდან ჩამოვიდა ხალხი და სიმღერაში ვეჯიბრებოდი. ერთმანეთს. და მაგ კონკურსში ავიღეთ პირველი ადგილი. გუნჩი ჩემი მასწავლებელია ქელა ვადაჩკორი. გელა მასწავლებელი არის მკაცრი, მაგრამ მხიარული და კეთილი. ასევე მიყვარს სკეიტბორდი და თხილამურებზე სრიალი. შემიყვარდა წინა წელს, როდესაც მყავდა მასწავლებელი და მასწავლა სრიალი და მერე მე თვითონ გავაგრძელე. მაშინ ვიყავი ბაკურიანში. კარგად სრიალებ თხილამურებით, მაგრამ დიდი სიმაღლიდან ჩამოსრიალება არ მიცდია. უფრო სწორად ჯერ არ გამერესდი. ჩემი სკოლა იმიტომ მომწონს, რომ ყავს ძალიან კარგი მასწავლებელი. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია მარიამ სიხარული. ყველაზე ჭკვიანია გეგა კომახიძე. ყველაზე მშვიდია თეკლა ციცხლაძე. მე ვარ ყველაზე ცალკე და მოუსვენარი. ჩემი საყვარელი მასწავლებელია ჩემი დამრიგებელი მარიამ კუჭაშვილი. იმიტომ რომ ის გასწავლის ძალიან კარგად და ძალიან მხიარულია. ასევე განსაკუთრებით მიყვარს ჩემი მათემატიკის მასწავლებელი თამარ ბიბილურიძე. მე რომ ჩემი სკოლის დირექტორი ვიყო, შევცვლიდი სწავლის პროგრამას და ან უფრო რთულს გავაკეთებდი, რადგანაც მე მემარტი ვარ. ბევრ ვიქტორინაში მიმიღია მონაწილეობა და მათემატიკის გარდა ყველაში გავიმარჯვა. რომ გავირჩევი, მინდა მოხვდე ნასაში. იმიტომ რომ კოსმოსი ძალიან მაინტერესებს. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი ვეტერინარი, რადგანაც ძალიან მიყვარდა ცხოველები. ახლა კი მყავს სახში კუ, რომელიც ძალიან მიყვარს. გარეული ცხოველებიდან სახში მინდა მყავდეს ფოცხვერი. ახლა მინდა ვიყო 15 წლის, რადგანაც ვიქნები უფრო დამოუკიდებელი და თავისუფალი. სახში ვცხოვრობ მე, ჩემი ძმა, ბებო, დედა და მამა. კიდე მინდა მყავდეს ერთი ძმა. ჩემი ძმა არის 5 წლის და ქვია ნიკოლოზი. ნიკოლოზი არის ცელქი, კეთილი და დაუფიქრებელი. ჩემი აზრით ნიკოლოზი რომ გაიჩნდება გამომა მეზღვაური, რადგანაც ხასიათი აქვს მას. შემტევი. მამა არის მშრომელი, კეთილი და ჭკვიანი. კიდევ არის მკაცრი, მაგრამ სამართლიანი. დედა კი არის ლამაზი, თბილი და კეთილი. ბები არის სამართლიანი, საყვარელი და ახალგაზრდა. და ამზადებს ძალიან გებრიელ საჭმელს. ჩემი საყვარელი საჭმელია შემწვარი კარტოფილი. მე ვარ კეთილი, მხიარული და საინტერესო. ჩემი აზრით ცოლს მოყვან, როცა ვიქნები 22 წლის. შულს დავარქმევ ნიკას. მიყვარს კითხვა თუ წიგნი საინტერესო. ჩემი საყვარელი ნაწარმოებია მე ბებია ილიკო და ილარია.
Մուրտվինուս պերսոնաժը բիդան մի ու գավար վինիս վերպս։ Չադոս նոր ջոխ էրոմ կոնդես գավա չենդի իսեց ադամիան էպս ռոմդե բիչեց լիտնեն դետամիցաս։ Սամուկսա ուրոտ դիդիս յամամնը բիտ ավիդոլի ամերիկաշ։ Երս էտ գիտ սակարտոլս պրեզտենտի ռոմ վիղով պասեպիս գազրդիս մագյուրատ գավսրդիդի խելպասեպս ռոմ ադամին էպս խովրեպը արգավ ուջրդետ։ Սին ավոնած իլեմ դամիտ ովաշե գիտխով վիստան էր Ներեբա արիս թավիս ուպսեպա ան նիստրո ռոտես աձ միաղծև իսետ ռաղացաս ռասաց դիտիխանի ծվալովտ։ Մի որ պետ ների եդամին։ Թե մոգետ ոնա չեմի վիդեո կամո իծերետ չէ ուլի թավովիս արխի։